მოგესალმებით, დღეს მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ როგორ შევქმნათ ილუსტრატორში გაჭრილი გამოსახულების ეფექტი. გაჭრილი გამოსახულება შეგვიძლია შევქმნათ როგორც ტექსტის მაგალითი, ასევე ნებისმიერი ობიექტის თუ ფიგურის. შესაბამისად, ეს იქნება თქვენ სურვილზე დამოკიდებული. თუმცა დღევანდელი ჩვენი ვიდეო გაკვეთილი შეეხება ტექსტის მაგალითზე გაჭრილი ეფექტის მიღებას. სანამ უშუალოდ მუშაობის პროცესს დავიწყებდე, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონება, რადგან უფრო და უფრო მეტი ძალიან საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. რაც შეეხება უშუალოდ მუშაობის პროცესს, პირველ რიგში შევქმნი ფონს, ამისთვის როგორც ყოველთვის გამოვიყენებ მარტკუთხედს, ხოლო მარტკუთხედს გამოვიძახებ კლავიატურაზე M ღილაკზე ხელის დაჭერით. ასევე შემიძლია ამ ფონს მიცეს სასურველი ფერი. ფერის არჩევა შეგიძლიათ თქვენი გემოვნების არა, თუმცა მე ავირჩევ შავს. ამ ლეიერზე არსებულ ამ კვადრატს დავბლოკავ. შემდგომ შევქმნი ტექსტს. ტექსტის შესაქმნელად კლავიატურაზე დავაჭარი T ღილაკს ხელს და გამოვიძახებ Type Tools. ტექსტის ფონტი, ფერი და ასე შემდგომ შეგიძლიათ იყოს ნებისმიერი, რომელიც თქვენი გემოვნების არ მოგეწონებათ. ასევე შეგიძლიათ Ctrl T-ის დახმარებით გამოიძახოთ ქარაქტერები და მაგალითად გაზარდოთ მანძილი ასოებს შორის. ამის შემდგომ მოვნიშნოთ გამოსახულება და დავაჭიროთ მაუსის მარჯვენა ღილაკს და შევქმნათ Outline-ებ, ანუ Create Outlines დავაჭიროთ. როგორც ხედავთ, გვაქვს ამ სახის გამოსახულება. შეგვიძლია ამ გამოსახულებას გავუკეთოთ Ungroup-ი და სურვილისამებრ დავალაგოთ. გამოსახულების მორგების შემდგომ გამოვიძახებ დანას, ანუ ნაიფს, რომელიც შემიძლია გამოვიძახო აი ამ პანელიდან და ამ ინსტრუმენტის არჩევით. თუ თქვენ ეს ინსტრუმენტი აქ არ გიჩანთ, დაწმუნდით, რომ Window-დან Toolbar-ში გადართული გაქვთ Advanced-ზე. ინსტრუმენტის არჩევის შემდგომ Alt-ის დახმარებით დავხაზავ დაახლოებით აი ასეთ ხაზს და გავიმეორებ იგივენაირად მეორე გამოსახულებაზეც. ამის შემდგომ დაჯგუფებულ გამოსახულებებს განაცალკევებ და დაჯგუფებ მხოლოდ ზევით არსებულ გამოსახულებებს ცალკე და ქვევით არსებულ გამოსახულებებს ცალკე. ხოლო შემდგომ მომნიშნავ ზემოთ არსებულ დაჯგუფებებს და კლავიატურაზე ისრების დახმარებით ოდნავ ზევით ავწევ და გამოვწევ მარცხნივ. როგორც ხედავთ, ამ ეტაპზე გვაქვს აი ასეთი შედეგი. შემდგომ საჭიროა შევქმნათ გრადაცია, ანუ მივცეთ შესაბამისი ფერები გამოსახულებას. ამ შემთხვევაში მოვნიშნავ ქვემოთ არსებულ გამოსახულებას და ჩავუხდავ გრადაციას. დღეს გამოვიყენებ შავთეთრ გრადაციას, ხოლო შემდგომ გამოვიძახებ ამ gradient tools და შესაბამის მიმართულებებს მივცემ. ამ შემდგომ კვლავ დავაჯგუფებ ამ გამოსახულებებს და იგივენაირად გავიმეორებ ზევით არსებულ გამოსახულებაზე, ოღონდ გრადაციას პირიქით გავაკეთებ, ანუ შავ ფერს წამოვიღებ აი აქედან და თეთრი იქნება უფრო გარეთ. როგორც ხედავთ, მივიღეთ დაახლოებით აი ასეთი გამოსახულება, რომელსაც უკვე აქვს, რა თქმა უნდა, გაჭრილი გამოსახულების ეფექტი. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ საჭიროა მორჩეთ მუშაობას და გაქვთ ისეთი გამოსახულება, რომელიც მიღებაც ჰქონდათ ჩანაფიქრში, მაშინ თავისუფლად შეგიძლიათ დაასრულოთ. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ გსურთ რაიმე დეტალების დამატება, უბრალოდ აირჩიეთ line segment tool-ი და გაუსვით დაახლოებით აი ამ მიმართულებით ხაზი. ასევე შეგიძლიათ მისცეთ stroke-ი თეთრი და დაახლოებით აიყვანეთ 3 პიქსელამდე, ხოლო ფორმა გადაიყვანეთ აი ასეთ სამკუთხედ ნიშნულზე. და როგორც ხედავთ, მივიღებთ აი ასეთ გამოსახულებას, შეგვიძლია მოვარკოთ. შემდგომ კი მოვნიშნოთ ეს ობიექტი, შევიდეთ object-ში და აუჩეთ expand appearance, ხოლო შემდგომ კვლავ მოვნიშნოთ და airdropper tool-ით მივცეთ გრადაცია და გრადაციაც მოვარკოთ სურვილისამებრ. ამ შემდგომ მოვნიშნოთ ხაზი და გამოსახულება, ავირჩიოთ shape builder tool-ი და alt ღილაკზე ხელის დაჭერით ზედმეტი გამოსახულება წავშალოთ. რაც შეეხება ამ გამოსახულებას, გადავიტანოთ ამ ASOS უკან. ეს გამოსახულება შეგვიძლია სურვილისამებრ წამოვიღოთ და სხვა გამოსახულებებსაც დავაწოთ. და როგორც ხედავთ, დეტალების დამატების შემდგომ ვიღებთ გავს ვიზუალს. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონება და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.